ლები ვაშლი მსხალი, ატამი მუშმალა. მოდი, მოდი. არა, სიბერიაში სოფლის მეურნეობაში მოგიდა ხელი. კარგია, კარგი. მე ბათუმიდან ერთ-ორ წელიწადში დაბრუნებას ვაპირებ ხაშურში და სოფლის მეურნეობას მოკიდო უნდა ხელი. წამლი ახლა ვაშლი რული გადასარევი. ის ვენახი ეგეთ ჩვენ ის სულიბას ვენახი ეგეთ. აქ ეხლა ყურძენი ცოტა გექნება. არა, ყურძნად იქით მაგ ორი სამი ყურძენი. ო. 1500 რაღაცა. ჩემს ძეს აქვს არ ვიცი რამდენი 70 მიასეძე მგონი, ეგრე 64 ტონამდე მოყავს. და იქვე 64 ტონამდე. ჭურები უყრია ეზოში და სუსუფთა სასხავი. ნაწილს კი რჩებათ ყიდიან ხოლმე. პანტრიშვილები გამად ვენახე მაგარი ვენახები იყო. თვრინში მყავს სიძე. თვრინში? ხო. ზესტაფონში? ხო. რა გვარია? გათხოვილი კვანტრიშვილი. ნადიმის სხვა იქნება ბიჭო მაგა. აა. ერთნი არიან ერთ საბიძაშვილოა კვანტრიშვილები სულ. ეს რა არის? წყალია და სხვა გადაწვა და სხვა მსხალი აა, შვიდი ეგ რაღაცა. ძირას რომ ყენი ეს ფოთლია. ეს წონე დამყენი რასა? ახლა ზე. წამოდი ახლა ისე დაწვრილ გაგიყვან იმის იმას ვანახებდი ბაღვენა. აი ჭიკოსა? აა გივიდეთ. აა ჭიკოსა იქ ახლოს დიდიან დიდიან პატარიან ბავშვები. ბავშვები ყავს მოკრეფილი უდიპლომ სასძო შენ რო არის. დიჭიკოი. ისე შემაგრებელი ყავს ბავშვები თამაშობენ მეტი საქმე არაფერი შორშვილი თბილისში არიან, აქ წამოდის. აი კაცია, არა გოგუების პატრონია სულ. ეგრე დავრჩი მეც გოგოს პატრონი. რამდენი შვილი ყავს პატა? ბიჭი გარდამეცვალა წლის 8 თვის იყო პატარა და გოგო მყავს ერთი და ორი შვილიშვილი. მალადეს. აქ რა გავიდე. ჩვენ ხო გავიდო ის ხარ ეს რა ურია ნომერი. ო. პირუზა სარგოს მაქანო ეგო. არა, ზამთარს კი არა კაი ხო არის ხო. ჭურმა რანიგი მრავლო ღმერთმა ბარაქა ქონოდეთ. ახლა რა შეჭმული უნდა დავლივ და მერე დავრჩევით ხვალ და საგანაბი გვსვათ. ეს სეზონი არ გახსნდა ზაფხულისაგან. აჰა. ახლა იწყება. აქ 75 იქ ზესტაფონში სიძეს ზაბორი არ აქვთ არავის, შემოღობილი არა აქვთ. რვა ოჯახი ისეა შემოღობილი არა აქვთ. და ისე უყრიათ ჭურები ეზოში, არავინ არ აპარავს ეუბნები. ეს რო ხაშურში იყოს მღარი მოიპარავენ. არ გავარდეს რა შურები. ვისი ეგ ნევიგო! ე თოფი ვისი არის? რა ვისია? თოფი. მე რო ვიდო ეხლა მე ვარ. ბავშვები არ შემოიყვანა, არ არის. დილოზე არ იყო შიგნით ცარიელი თოფიც არა ვარ. ცარიელია. ბრიგადას რაღაც. არა ყველა ურიაყოფები. აა ამრავლოდ ღმერთმა. პატა რომელია? დამიჭირი ერთი რა. დამიჭირი რა. რა თქი რაღაც ის რა. მაშინ.